საღამო მშვიდობის, ნახე როგორ მოიღრუბლა გარეთ, კიდე სინათლე ჩანს. აი რავი, აი ესეთი მუქი ღრუბელია, სავარაუდოდ მაგრად უნდა დასცხოს, მაგრამ არა უშაურა. ისევ ამ მდგომარეობაში ვარ, იმიტომ რომ სულ ცოტა ხნის წინ აიტვირთა ის ვიდეო და ანუ დიდად არაფერი გამიკეთებია იმის მერე, იმიტომ რომ ნინო ვაბანავე. ეხლა ეს ყველაფერი თქვენ ახართ სამფეხაზე დამაგრებულები. ნახე, კამერაში რა საშინელება არის აქ მორობა. არა, ისე კამერის გარეშეც საშინელება. ეს ერთი მზად მაქვს. ანუ ამაში ისეთი რაღაცა ჩავდე. ამაში ჩავდე ის სიურპრიზი, რომელზეც რამდენიმე ხნის წინ გითხარით. ხო და ბოლომდე სიურპრიზად უბრალოდ ცოტა იმებს შეგაპარებთ ხოლმე რა ეს რა ქვია იმას. მეტად რო იყოს მოლოდინი. ოღონდ არ ვიცი რა და როდის და რანაირად რას ვიზავ, მაგრამ მთავარია ჩემი ჭია გავიხარე, გავაკეთე და მიმაქვს. იქ რას ვიზავ, არ ვიცი. ნუ იქ თუ რამეს ვიზავ, იცით თქვენ. ამაში ჩაეტია და ზია შენი ნაჩუქარი ჩემოდანი. ამისთვის გამოვიყენე შვენივრად ჩაჯდა რო იტყვიან. ესე. ანუ არაფერს არ ვაუთოვებ, წეღანაც გითხარი. ვაფშე არაფერს. რაო? არა, არ მინდა. ისე ვკითხე. მოგეთ, ვეღარ გადავწყვიტე, რადგან ფეხსაცმელებიც აი აქ მივაგია და ძალიან ბევრი როგორ, ნუ ხო, ბევრია. ვერ გადავწყვიტე, ტანსაცმელი ამაში ჩავდო თუ იმაში. იმიტომ რომ ამას ერთი პირიც ეკვრება, ანუ სამხარეს და თუ ფორმები და ფეხსაცმელები იქ ჩავყარო და რატო? ამას აქვს ანუ ისა. საიდან არის ეს? როგორ დავაწყვიტე? მოკლედ რო ჩავალაგებ. აი, განახე. აი, მე საწახე. ხო, კარგად ახართ. ვიღაცა ბირეკავს ერთ წამი. ეს იმ სამფეხაზე ხართ. კი არა და სელფის ჯოხზე ხართ და ვერ გაუძლო დატვირთვას. რა დაგიყარდათ ხალხო? ნუ ეს არ არის რა სამაგისოდ გამოსაყენებელი და მანანა უნდა იცოდე წესით ეგ. სად მიდიხართ? ო! გავბრაზდები ახლა. არც დაწახე. მოკლედ აი ეს აქვს რა. ტანსაცმელი რო აყირავებ არ გადმოიყრება და მაგიტო ვფიქრობ რომ ამაში ტანსაცმელი ჩავალაგო მეთქი, რას ფიქრობ თქვენ? ეს ჯობია და იმაში მერე ფორმები, ფეხსაცმელები და ყველაფერი დანარჩენი. ეგრე ვქნათ. ეგრე ვქნათ ეს მე და ბარბარე ერთი წამოვიღეთ, ერთი უნდა წამოვიღოთ. ზია, აი ეგ ჩაალაგა შენი მოცემული ეხა ეს ოქროსფერი რამაზუკები. ესენია ბარბარესი. ესეც ეს თმისებია. კიკინებზე გასაკეთებელი და ესენია ჩემები ძალიან მინიმალისტური. ეს ორი ცალი რაღაცა მოგვაქვს თუ ოთხი ცალი. ხო და ამას წამოვიღებთ. ამასაც ჩავდებთ. ამ ყველაფერს ჩავდებთ ხვალეც კოსმეტიკის მერე. ან საღამო, ნუ მოკლედ ხვალე მაქვს მთელი ის წყნარად ჩვი და სკოლაში რო გავუშვებს ყველას, დავამთავრებ, აი ბოლომდე შევკრავ. მაშ ასე. ეხლა წავიდეთ იქ საწოლის მხარეს და იქით ჩავალაგოთ, კაი? და აქ ვიცი რომ აბსოლუტურად ყველაფერი უკვე მილაგია აქ. ყველაფერი. ეს წამი უნდა ეს დავადო ფეხებზე რო არსად არ წავიდეს. და რაც რამე მაქვს ჩასადები, ანუ რაც დამრჩა ჩასადები. ეგ კიდია გარეთ თოქოზე და წესით უნდა გაშრეს. წესით, არა. აუ, შევწუხდი. ნინო, კატა რატო შემოუშვი? აშ ძალით, თავისით. აჰა. ესეც ესე. ნინო, გადი ისაქენი, ჯამე დაამთავრე და დამაცადე ვიდეოს წერ. მოკლედ აქ გადავწყვიტოთ და ჩავალაგოთ ყველაფერი. ეს არის ბარბარესები. ესეც და ესენიც ბარბარესებია. აქ ჩავალაგებ. ისაწმენდები ეგეთი რაღაცები, არაფერი არ მიმაქვს, იმიტომ რომ არაფერი არ წამოვიღოთო თქვენს გასაგებად. არ მჯერა, ძალიან მალე გავიდა დრო, ძალიან მალე. სამი თვით ადრე ვიცოდით რომ მივდიოდით. და ერთ სული მქონდა, როდის მოვიდოდა და აჰა, მოვიდა. მე მშვენივრად ლაგდება, მშვენივრად. სავარაუდოდ აქვს ბავშვებისა ჩაეტევა. მე მგონი ყველა ვიყიდე ეს ამხელა ჩემი გონია რა. ნასკები. ეს ივანის თეთრი საროჭკა, ჯინსის შარვალი, შეიძლება გამომადგესო და ერთი მეტი შარვალი კიდე. ხა ხომ მოვჩი და ჩემ ტანსაცმელს გამოვიყიდე ის იმხელა ჩემოდან. ო შეგერაცვალე. მოდი ჩაგსვა შენც. ა გინდა? მოდი ჩაეტევ. აჰა. ეხა აღარ შევკრავ. ნუ ვეცდები რაიც. ეს მემაროჟნესავი თეთრი შორტები მოაქვს ბარბარეს. აი ეს რო არ აიხვეტოს რა ეს ამდენი რაღაცა ერთმანეთში რო ასწევ ხოლმე და ერთმანეთში ჩაიძეკება ხოლმე ეს მომეწონა რო აქვს. აჰა. მარჩ. აუ ბარბარესთვის უნდა ფული გამეტანებინა რაღაცები, არა უშუალოდ ხვალ იმასთვისო. აჰა, მორჩა აქ. ეხა აქეთ. სახსაცმელებიც აქ უკვე ჩავალაგო. და ფორმები და დანარჩენები იქით. აი და. მე როგორი შესაკრავი აქვს. ანუ აქ ჩავალაგებ, ესე გადაუჭერ და ამას დავაფარებ. ამას არ დავაფარებ. წავით ახლა ფეხსაცმელებთან. იმიტომ რომ რაც კი უნდა წავიღო, ყველაფერი აქ მილადია. უაიდედა. ყველაფერი აქ მილაგია. მე მგონი ჩასამატებელი არაფერი არ მაქვს. ჩემი ორი ბოტასი მიმაქვს, ბარბარის ტაპკები არის, ფლოსტები არის, ჩემი ფლოსტებია, იოანეს ფლოსტები და ბოტასები, რაც უნდა ჩაიცვან, იქ არის. მინდა რომ ავალაგო, რომ ეს რაღაც დასაუთოებლები რაც ახლა შემოვიტანო, ეგენიც მორჩა. ჰოპ. აბა, ნახოთ როგორ გამოვა. ეს აქ იყავ შენ. აი მე ფისო სად ჩაჯექი, გოგო? სად მიდიხარ? იქნება ვიზის საქმე უნდე. რო ჩეკკრა მერე მაგ ჩემოდანში, იქ წაგიყვანო. საზღვარზე მომიწევ შენი დატოვება. ჩემო ლამაზო, მე რა უქნავ? ოი შეგინოთ. წადი იქ. ნუ დავქვალებ. აჰა. ხო, ამაში რას ჩავდებ? მეიკაში, რა ვიცი, არაფერს, ახლა რა უცლებელია ყველაფერში ჩავდო. ხო მართალი ვარ. კი. ჩემი ბოტასები. გზაში ვერ ჩავიცმე მომეებს, იმიტომ რომ მომეხაზება, გზაში კროქსები მაცვია და იქ მილადია ჩემი კროქსები. წეღან მეცვა აქ ოთახში და ძალიან პრაქტიკულია, ძალიან საყვარელებია და ძალიან რბილებია. ამიტომ ვიცმევ ამეებს. ეხლა მინდა ესეთი თვალიდან მოვაცილო, თორე რომ უნდა ტვერსასვდით გამოვასუფთავო აქაურობა არ ეტყობა ხალხს. არ დაეტყობა, იმიტომ რომ ვიზუალურად არა მაქვს დალაგებული აშკარა. ნეტა ისი ხელა ჩემოდან რაღაც. არა, როგორ არ მინდა. ფორმები. ფორმები. სხვათა შორის, როდესაც საზღვარზე გადადიან, ამათი ხანჯლები, ფარი, ხმალი, ეგენი აღიქმება როგორც ცივი იარაღი და გადატანას ძალიან ძნელია. მაგრამ ეხლა მაგას თვითონ ანსამბლს საათეგის გადააქვთ როგორც რეკვიზიტები, თორე სხვათა შორის ადრე როცა გადადიოდნენ, არ გადაგქონდათ, არ მიქონდათ ხოლმე, ვერ მიქონდათ ხოლმე. აჰა, ეს არის სულ? ეს ჩემებია უნდა ჩავიცვა. დარწმუნებული ხარ, მაგრამ ჩემებიც რო დავალაგო. და ეს ხო? უთო, რა ბედი რა ბედავრჩე ხალ. ეწოდება. არა, მე მგონი ამას ეყოფა. აქ შეიძლება ჩემი პაციენტი შეეტიოს ორი წამი. რაღაცა ნაწილი. იმიტომ რომ არც იქ არ იქნება ეს უფრო ტევადია, ის არ არის ძალიან ტევადი. უი, მე როგორ არის? უთოს ეგრევე ყუთით ჩავდებ. კერქალო იქაც ხომ ჩაალაგო მე. ეხლა მივაგორებ იქ და всё, დალაგებულია ოთახი რა, აღარ იქნება ეს საგიჟი. ეს ეხლა რა აზრი აქვს ამის გადაჭერას? ხაზა ბოტავსი ვერ გამოძვრება თუ? ეცა? ესე? აჰა, ოჩ. აფიაბო. ადი აბა ქალო და ფარი. ვაი რა. აბა ადი კიდე ნაცვალი? ობას. ესეც ესე. ამას არ ჩავკეტავ აქ, იმიტომ რომ რა ვიცი რა ხდება. ეს მოხსნათ რა არის. პარკები. მასავით ხო არ იქნება, ნახე ახალი ჩემოდანი მააქო და პარკები რომ დავტოვო. ესეც მოვაძროთ. აჰა. შვენიერია რა სიტყვით თქვენ. შვენიერია იმ მხრით რომ ბევრი რამე ჩაეტია. ხო და ეხლა რო ფიქრდები, კიდე ბევრი რაღაცა მაქვს ჩასალაგებელი. იმხელა ყუთით უთო. ეს თმის ფენი. აბა სად ხარ ფენო? ამასაც თვით ჩავდებ. ხო და დანარჩენს ეს წვრილმანებს, ნუ ესეთი ჩემოდანი იქნება, რომ ხვალე უნდა შევკრა ყველა ვარიანტში რა. რაღაცებს ჩავდებ ეხა მაინც. იმ ჩემოდანს აქვს ორი ბორბალი, ანუ აი ესეთ გადამყირავებულ მდგომარეობაში უნდა გააცურო. მაგრამ ეხლა რო ვატყობ, ეს უფრო კაია. და ვითომ ეს იმიტომ არ ვიყიდე, რომ ეს მეშინო და არ გატეხილიყო, მაგრამ იქ ისეთები იყო იმ კაცმა, რომ რა უნდა გატყდეს რა საუბო. ანუ კაია, რომ სწორ ზედაპირზე სიმძიმეს ვერ აგრძნოს და იმას ასე თუ ისე მიათრევ. მოკლედ ეს ერთი, ეს ორი, ეს მძიმე არ არის. ამას ახლა იქ მივაყენებ. და რაც რამე ისეთია, ჩავდებ ბარემ და საწოლზე დავდებ, რომ თვალს მოვაფარო ზედმეტი ნივთები, თორე ცუდად ვხდები უკვე. ესენიც ჩასალაგებელი. ესენი ოღონდ ხვალ სკოლიდან რომ მოვლენ მაშინ რა. მოდი რა ადვილია. რა კარგია. Всё, ესეც ეს. კაი ტევადია რა საყოთ. რა ჩავალაგო? რა ჩავალაგო აბაში? ეს მოდი იცი რას ვიზავ? ზემოთ და ქვემოთ ტანსაცმელებს დავუდებ თან. რომ მაინც არ გატყდეს. ეს თეთრი მაიკებია და ესე გადავახვევ შავი უკაში. რა სიტყვით თქვენ? აი ეს აქა. ესე. და ეს აქ. არაფერი მაგას არ მოუვა. ამას არ ჩავდებ ეს რომ შეიძლება ჯერ ხვალ დამჭირდეს. აი აქა ადგილი ყველაფრისთვის, თუნდაც ამისთვის, ესეც აქ ჩავდოთ ცოტა ხნით და ესეც აქ ჩავდოთ. არა, ზუსტად უყოფნის. არ არის ბევრი. ზუსტად მეყოფა. მაკონწია გვაქვს. Всё. ეხლა გენტასაცმელებს დავახარისხებ და დავაბინებ, გაუთოვებულებია. ეს ხვალისებია. აჰა, ალაგ და ძნელი იყო, ეს მაგავია და ეს პარკებია. აჰა. ეხლა ცოტა იმას ვიზავ. კეშას ვიც გავათრებ. საჭიროა. თორე იმდენი გუშინაც უნდა დაველაგებინა და მე რა ვქენი. ჩემ მგელს და მგელით ვივლი. ყველაზე და რაც მეზარება ხოლმე ამისი ფილტრის გამოცვლა არის, იმიტომ რომ იმდენად მძლავრია და იმდენად აი ყველაფრიდან იღებს მტვერს, მართლა კარგია, რომელი ფირმაა? Samsung-ია. იმდენად ყველაფრიდან აი გამოაქვს მტვერი, რომ ფილტრი სწრაფად აი ბუნგალდება და გასუფთავება უნდა, თორემ მერე ძალას კარგავს და შეიძლება ერთი ხა მაგალითად გუში რო ვერ მოვახერხე, ძალიან მტვერია, გზები არ არის ნორმალური და მტვერი შემოდის ქარი რაღაცა და მით უმეტეს თუ ყოველ დღე არ დაალაგე, მაინც ორმაგად ბევრი შემოდის ხოლმე, მტვერი კი არა მიწა შემოდის და ანუ ოთხივე ოთახის დალაგებისას ერთხელ სულ ცოტა შუაში სადღაც ფილტრს ვასუფთავებ ხოლმე, რომ იმდენად ძალა აღარ აქვს, რომ აიღოს რა. ერთი ეგ აქვს მინუსი, თორე დანარჩენი ხო გახსოვთ პირველად რომ ესე ვქენი, როგორი მძლავრია რა, იმიტომ რომ ხალიჩას რო დავადი, ხალიჩას და ბალიშებს მაღლა ეწეოდა. იწოვდა. აჰა, მოკლედ ცოტა ხანი შევიქაქანებ. და იმედია უკვე დიდად ვერ გეტყვით, რომ მოწესრიგებულად მოვალ მეთქი, იმიტომ რომ ეგ მე ბოლოსკენ უნდა გავაკეთო. თან ისეთი სიტუაცია, რომ წყალი გათავდა. ეხლა ჩავასხი, ბაკი გავხეხე და ხო ჩავასხი. ნინო ბაბანავე ოღონდ ისე რომ 45-ზე ნაკლებიათ ვერ ჩამოვიყვანე კალონკის წყალი რა, გრადუსი. ამიტომ მომიწია ვედრაში 90-იანები გავიხსენე და ბავშვი ბაბანავე ისე. ხო და ეხლა მინდა რომ მოვასუფთავო. რო ხვალე მარტო ტილო გამოუსვა რა, მაგას ვფიქრობ. და ისეთი ეჭვი მაქვს, რომ მე ხვალ ვერ მოვიცლი აი ამისთვის, რომ მინდა ეხლა აი უბრალოდ მტვერსასრუტით შემოვიქროლებ, რადგან ისეთი არაფერი არ მაგასაკეთებელი და საჭმელებიც ხვალე მაქვს დაგეგმილი. ხვალე უნდა გავაკეთე, იმიტომ რომ ეხლა რაღაცა უწუბუწუები არის და იმას შეჭამენ, დაღამდა ბოლო-ბოლო და ეყოფათ. ხო და ხვალე უფრო ვერ მოვიცლი. ხვალე ვფიქრობ ბარბარეს გავუკეთო და ეხლა ჩავჯდები და მე გავიკეთებ ჩემთვის. ისიც არ ვიცი რა ფერები მაქვს, მოკლედ. მასალაც არ ვიცი ზოგადად როგორი მაქვს. ისე მოვტყუდი აქამდე ვარ კეთილში 100ჯერ ვიყავი და რა ვიცი, რატო ვერ ვიფიქრე, რომ რაღაცა ახალი მასალა მეყიდა იქ ფენიქსში, კაი პროდუქცია იყიდება მაგის. რა. ყოველ შემთხვევაში ძალიან სურვილი მაქვს, რომ მოწესრიგებულად წავიდე და უბრალოდ დაჭრილი ფრჩხილებით არ წავიდე. ნახოთ რა იქნება. ამიტომ ეხლა წავალ შესასრულად, შევთავ და მერე ამერს დავალუთვებ და ეგა. ხო, აქ ნინოს ტანსაცმელიც მაქვს. ხო რა დავალუთო. აბა რამდენად კარგად ჩაიზეკინოს. აჰა, აღარა ჩანს. ხო აღარ არის, ჩაიწია. მოკეთ ის მაიკებიც რომ იმას იცავს, მერე ვიზავ მაგას. აი ასე. წავედი ახლა. შემოვიქროლებ და ვიდეოს შემოქროლის მერე დავამთავრებ. იმედია ან წყალი მოვა, ან მომიწევს ისევ ბაქში ხელით ჩასხმა. რა ვიცი. მოკეთ მივყვეთ დინებას და რა და როგორ იქნება რა. თავარია რაღაცები მომაწესრიგე. ისინი მიშლის ახლა ნერვებს. ამ ყველაფერისთვის მინდა დაახლოებით 9 საათი. უბრალოდ მეზარ მართლა, მაგრამ მეზარება თორე. ვიღიმებით და ვიწყებთ. წავედი. შემოგიქროლებთ. იმედია უკვე მოწესრიგებული იქნება ქარობა. და ისევ სიარგუვალეზე მოწიწილი თმებით და მოღრეჯილ თავპირით. უი ხო, ნებს და ძაფის წაღებას ვაპირებ. ხო, კაი. მაგრამ მაინც ვაპირებ. მოედი. რა კაია ვიდეოში რო ჩანს, რომ რაღაცა ერთი წამის წინ ვიჯექი ისევ და რაღაცა. დავამთავრე ეს, დავალაგე, მარტო ეს ხა დამრჩა. ხო და ყველაზე მაგარი რა არის, იცი? ესა. ლაშა მოვიდე ხა და ბავშვები ცეკვაზე არიან და გინდაო ცოტა ხანიო ჩავირბინოთო ლილოშიო და ჩემ დედამთილ მამამთილთან და ჩემ მაზლთან და მაზლთან ლილოს დასახლებაში და გამიხარდა მეთქი ეხლა ჯანდაბას რა ის სამი მაიკა ვერ შევილაგებია და ფრჩხილები ვერ მიკეთებია. მაწანწალას ოღონდ სადმე წასვლა უხსენეთ ხო იცი და აუ წავიდ თან ისა მალე მოვიდეთ რომ ბავშვებს კი გენერალური რეპეტიცია აქვს და დაიგვიანებენ ანუ მაგათ არ ველოდებით ჩვენ სამნი წავალთ და ბარბარეს კი გული დასწყდება მაგრამ მაინც ხო და თან ვიცი რომ მერე მომენატრება აბა მთელი 10 დღე არ ვიქნები აქა და სავარაუდოდ ეხა წავალთ გავიქცევით ჩვენ და წავალთ ცოტა ხანით ჩავიდეთ ეხა მინდა განახოთ მტვერსასრუტი დავასუფთ ანუ ფილტრი ისავ ქენისუ რა გავასუფთავე და ისე დავიწყე დალაგება და გუშინ არ დამილაგებია მარტო და დღეს და უნდა განახოთ რაოდენობა მტვრის რომ მეც რო გაოცებული ვარ ყოველ დღე საიდან მოდის არ ვიცი ახლა გარედან აი შეხედეთ ამას უყურეთ ეს არის ხალხნო გუშინდელი და დღევანდელი და ყველაზე ის რა არის იცი აი ეს ბურდღლი საიდან მოდის ანუ მართლა გაკვირვებული ვარ, აი რო შეეშვა ადამიანი და აი რო დაალაგებ და თქვა რომ ასო ერთი კვირა არაფერი არ გინდა, ამოლპები ჭუჭყში. ოღონდ მართლა ამას შეხედეთ. ეს არის გუშინდელი და დღევანდელი, შეხედეთ. ეხა ამას არ გადავყდით. იყოს. იმიტომ რომ ხვალეც უნდა დაულაგო და ისე წავიდე. და ბარემ გავასუფთავებ ამ ფილტრს ყველაფერს და დაუტოვებ ლაშსაც უთხარი ხარ რომ მეთქი ემანდ არ შეგეშალოს და ეს არ უჭკა და აი ამით არ აწიო თქო რა ეს არ გეგონოს მეთქი რუჭკა. იმიტომ რომ პირველ ჯერზე მე მეგონა. განა შენალი აგვედიო რომ ეგრე მომაძახა. ხო და რადგან აი უკვე მართლა ისეთი არაფერი არ არის. აი ხა სანამ აბანოდან გამოვა საერთოდ ამეებს ისედაც მივკრავ ხელს და გავაკეთებ რა. დავამთავრებ. ხო და ავდგები და გავიქცევი ეხლა და ჩემ მაზლის ცოლთან დავლებ ყავას. გუშინ ბიძინა იყო. ჩემი მამამთილი იყო მოსული და დამიანესთვის ნაყიდი ტანსაცმელი დღეს ხვალ რომ ვერ ჩავედი გავატანე რომ ისა უი აქ არ მინდოდა გარეთთან გავიდი. რომ მოვალ მეთქი და სანამ მოვალ ან არ ვიცი მეთქი ლაშა როდის ჩამოვა მეთქი და რაღაცა არ დაუპატარავდეს ბავშვს თქო და გუშინ გავატანე. გუშინ გავატანე და აჰა ფაქტი არის ეხა მივდივარ მე. ეხა ნინა ჩაუწიე. ადექი თავი დაივარცხ, ნელოში უნდა გავიდინოთ. მართლა? მართლა. დავარცხნე რა. აუ მიდი რა, ჩაისაქენი და შეგიკრავ. დაგვარცხნო არა ის. აუ ვერ ვივარცხნე ესე. 2 წუთი დამაცავს. ეს ვიყიდე გუშინ. გუშინ ვიყავი ბაზრობას გუშინ წინ. არა, მე დალაშა რა. არა, ბარბარე და იონე გვიან მოვლი. ხო და დღეს ხვალობით რომ მაგიდა არ დაზიანდეს მეთქი და გადავაკრა რამე, ისე მოხდა ისე რომ აი აქ ლაშამ წაუსვა წებო. და ის წებო, გიჟების წებოს რო ეძახიან და აღარ ეცლება. და ეხა გინდა გადამიფარებია, გინდა არა და იმას რო ვაფარებ კიდე სუფრას. ზუსტად ერთი წამისა არის. ერთი წამის ამბავია სუფრის გადაფარება. ესეც დიდი ხანი ვერ გაკაჩავს, იმიტომ რომ კუთხეები აქვს და ლაშას ვეუბნე რომ კუთხეები მომიქლებეთ ყოლა. რავი აბა. აჰა, ლამაზია. გადავაფრა და განახეთ. ლამაზია. ხო მოგწონს ნინო? კი. მოუხდა თან სითეთრე. კაია. შენ და ნინომ ერთად დაიძინეთ. ახე რა მომივიდა. კუთხეში მტვერსას უთი კარგა ვერ იღებ და ფოთოლი ეგდო და ის უნდა გამომეწია და ჩავიხიე ხელი. აუ ლაშა და ნინო ჩხუბობენ. ლაშა ეუბნებაო რომ ესაო ნინო, ეს ამათ რო გავისტუმრებო, გავისტუმრებთო ახალი დედა მოვიყვანოთო და აბა რა გაძლებსო ისეო საჭმელი გვინდაო, სასმელი გვინდაო. მოვლა პატრონობა გვინდა დარეცხვაო და სუფთავებაო და მოვიყვანოთ ახალი დედაო და დედა რომ მოვაო ისაო გაუშვათ ისევაო და ის ძალიან ის არის უკმაყოფილო არაო ვაიდაო რომ მოიყვანოო და იმანო საჭმელების გაკეთება არ იცოდესო ის იმასა დარდობს ნინო საჭმელებსა დარდობს აჰა ესეც ეს მორჩა ხალხო მშვენიერად ვასწრებ, კაი გადაწყვეტილება მივიღე, რომ არ წაველი სამსახურში ეს 2 დღე. ძალიან კაი გადაწყვეტილება მივიღე, იმიტომ რომ ნორმალურად გავდივარ ბოლოში. ეხა დავიბან ხელპირს. ცოტა აზრზე მოვიდე და გავიქცეთ. გავიქეცით. აბა კაია, იმათთან ერთად. აბა ჰე დროებით. ხვალე ისევ შემოგიერთდებით. ან ამაღამ თუ გავიკეთებ ფრჩხილებს, ამაღამ ჩავწერ ვიდეოს და განახებთ უკეთ. დღეს მინდოდა თან დაქირავებულ სიყვარულს ჩავწერ მეთქი. ხო და თან ისე გავიკეთებ თქო, მაგრამ აბა ისე დაღამდა რომ ტანსაცმელის გარშემო ვტრიალებდი მოკლედ. ფაქტია რომ ამაღამ უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ ხვალ მე რო საჭმელებს მივყვები, მართლა ვერ მოვიცლი და მართლა ბევრჯერ მქონია იმის ის რა ქვია მაგალითი რომ ვერ მომისწრია ისე წავსულ ვარ მანიკურის წასმაც კი ამიტომ ამაღამდელ ღამეს ჩემ თავს დავუთმობ. ასე რომ დროებით იმედია მეორე ვიდეოში უკვე ფრჩხილებით შემოვალ. აჰა, ტანწალისთვისაც მოვიცალეთ, რვა საკლია ოცი წუთი. წავეთი. ოი. სარეცხი ბლომად ვაგროვებ მოკლედ სარეცხს. წავედით, აბა. აბა ჰე, აბა ჰო. ყველაფერი ჩამქრალია შუქები. ისა. ბავშვებისთვის წერილი უნდა მეწერა, მაგრამ რაღაც დროს წერილი 21 საუკუნეში დაურეკავ მე. ოპას. დროებით. მომავალ ვიდეომდე.